ესეც აბაზანა, დამთავრებული ვარიანტი. ესეთი ლამაზი აბაზანა. თავისი საშხაპით და თავისი სანტექნიკით. აი, ეხა შემოვედით მეორე ბინაში. აი, აქ გვაქვს სარკე. სარკეში ვჩანვარ მე. აი, ორი დიდი საკიდი. აქ შეგიძლიათ დაალაგოთ გასაღები და რა ვიცი, რაც ჯიბეში გაქვთ, სათვალე მაგალითად. როდესაც შემოდიხართ. აქ შეგიძლიათ დაკიდოთ ქუდი. აი ეს შემოვედით, აქაც გვაქვს ძალიან ლამაზი სამზარეულო, რომელიც დამთავრებულია უკვე და ესეთი ლამაზი მისაღები. აი ესეთი ლამაზი ოთახი გამოვიდა, ნახეთ ფარდები ავეჯი და აი ტელევიზორი. შევედით საძინებელში. ძალიან ლამაზი საძინებელია, დამთავრებული ვარიანტი. აი ესეთი. აქ შეგიძლიათ იმუშაოთ, შეგიძლიათ მაკიაჟი გაიკეთოთ. ეს შემოსასვლელი კარი საძინებელში. ეს გახსოვთ აქ დიდი გარდერობია. აი აქაც აივნის ავეჯი გვიდევს, აქ აივანი გვაქვს დიდი და აქაც დავალაგებთ ყველაფერს. აი შემოვედით გარდერობში, სადაც შეგიძლიათ თქვენი ნივთები შეინახოთ. ესეთი დიდი სივრცეა და აქედან შევდივართ აბაზანაში. ესეთი აბაზანა გვაქვს. საშხაპე. სარეცხი და საშრობი მანქანა. ზემოთ გვაქვს გამწოვი, ძლიერი გამწოვი ჭერში. აი, გამოვედით ეხლა ამ აივანზე. აქაც დიდი ლამაზი აივანი გვაქვს. ესეთი მაგიდა და სკამები. და აქედან შემოვდივართ იმ ოთახში, სტუმრების მისაღებ ოთახში. აი, living room-ი. ესეთი ლამაზი სამზარეულო განათებით. გახსოვთ ალბათ ეს რო გადავიღეთ. ეხა აქაც შემოვდივართ საძინებელში. დასაუთავებელია ეხა ეს თეთრეული და ამიტომ აქ ვერ მოვასწარით გამოცვლა. აი, ესეთი ტუმბოები გვაქვს, ესეთი ლამაზი ნათურები. აი, ფერები როგორი შეხამებულია. გამოვიდა ძალიან ლამაზი ინტერიერი. და ამ ოთახიდანაც აი, გამოვდივართ იგივე აივანზე. ეს ჩვენი მაგიდა და სკამები. აი, ისევ შემოვედით, აქ უკვე დამთავრებულია ეს აბაზანა. ესეთი განათება აქვს. ეს გათბობაა, რომ ბანაობის დროს არ დაიორთქლოს სარკე. აქ აბაზანაც გვაქვს და შხაპიც. ეს არის სულ. და ეხა ამ ინტერიერის შემქმნელი გავიცნოთ, ქალბატონი ელენე ბეჟანიშვილი, რომელმაც შექმნა ეს სილამაზე. და როდესაც დაგჭირდებათ, მიმართეთ ელენეს. ან მომმართეთ მე და მე გადაგამისამართებთ ელენესთან. ასე შეგიძლიათ შექმნათ თქვენი საკუთარი ინტერიერის დიზაინი ელენეს დახმარებით. ნახვამდის!.